გამარჯობა, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვექნება კლავ ბრაუნი A5-ის მიმოხილვა. განსხვავებით იმისა, რომ დღეს ჩვენ არ ვისაუბრებთ ამ თოფის ტექნიკურ მახასიათებლებზე, რადგან მსგავსი ვიდეო რგოლი უკვე ატვირთულია ჩვენს YouTube პარკზე და ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოძებნოს იგი და დეტალურად გაესმოს აღნიშნული თოფის მახასიათებლებს. დღეს კი ჩვენ უბრალოდ შემოვიფარგლებით აღნიშნული თოფის ვიზუალური დათვალიერებით და ოდნავი საუბარით ამ მოდელის შესახებ და ჩვენ ვხედავთ, რომ აღნიშნული სერია არის საიუბილეო და გამოშვებულია 120 წლის იუბილეს აღსანიშნავად. დავათვალიეროთ გრავირება. Ხედავთ ჩვენ შედარებით ღრმა ლაზერულ გრავირებას. ოქროსფერში ხედავთ ასევე იხვს, წარწერას, 120 ანივერსარი. ასევე ხედავთ ჩვენ ლეგენდარულ კონსტრუქტორს, ჯონ მოზეს ბრაუნინგს. აი ესეთი კაკლის კონდახი ამშვენებს ამ თოფს. კონკრეტულად ამ ეგზემპლარის ნულის სიგრძე გახლავთ 71 სანტიმეტრი. მისი წონა კი არის ზუსტად 3 კილო და 125 გრამი. აქ ვნახოთ თოფის მეორე მხარე. აი წარწერა 1 of 200 limited edition, ანუ დამზადებულია სულ 200 ცალი. Liège, Belgium. Хохоби. Светские теперь хохоби. ფიქრობ, ძალიან სასიამოვნო თოფია, ძალიან ლამაზად გაფორმებული და რა თქმა უნდა ლიმიტირებული სერია, ახარებს გულს. ასე რომ რაც შეეხება ამ თოფის ფასს, დაახლოებით არ ვიცი ამ დოლარის გამო მერყეობს, დაახლოებით ეს არის $3000 ფარგლებში მისი ღირებულება აქ. კერძოდ მაღაზია კარავანში მსგავსი ტოპი ღირდა 10400 ლარი, რომელიც ის იყო მაქსუსი საიუბილეო გამოშვებით. ესეა, ამაზე მე მეგობრებო გემშვიდობებით. მოხარული ვარ თუ მოგეწონათ თოფი და საინტერესო ვიდეო რგოლი გამოვიდა. ნახვამდის და გიზურებთ წარმატებას და ჯანმრთელობას.